Hey, والله اسمه بيسام بيت كيبن ده بيتخلي تماشي تروم لسخر تسالي تشان فرسي ده موجود ده قصي تخاتو لهم ده قاعدة تو تايم تماشي لو دي ساتس ستوري مو دي سكالة تتغيب تتغيب ده عايل تشيوت برسوناجيم رومالي تشيغ ليا تتغيب ده يغو سان ناروتو عن ميسي ميغو بربي دان رومالي مي ماتكاني ده اسو ميسي متربي دان عاد سارك سنشي لوبا ده اسو شيغ ليا ترو قاعدة تو تايس برسوناجي განსხვავებული ვული როგორიცკიდან საკმაოდ დიდი არჩევანი არის როგორც მე გავაკეთე ხა ჩემი პერსონაჟი და ნუ ძირითადად აქ უნდა გაიაროთ რაღაც მისიები შემდეგ უნარები უნდა შეიძინოთ აი ამ შოპში და მოკლედ საკმაოდ დიდი თამაში არის რაც ესეთი პატარა და გიწევთ რომ შეებრძოლოთ ტერს რომელიც ჩამოვიდა ესე იგი დედამიწაზე და ჩამოიყვანა რაღაც თავისი არმია თუ რაღაც ეგეთი არის მოკლედ დასაწყისში არაფერი ისეთი არ ყოფილა რომ გადავეღო და მოკლედ დავიწყე აი პირდაპირ აქიდან სადაც უკვე ხვდებით ნარუტოს ნახვთავა თუ კი მოგწონს რაიმე მისიას ესე იგი ხო ნუ რაღაც დიალოგები არის აქ განსხვავებული ну могледе садгили увитхра ეხა რა ადგილას ვართ რაღაც გამას ბაზა არის ну გამაქვია ერთ-ერთი პერსონაჟი ალბათ არ ვიცი ზუსტად მე პირადად არ უყურებ ამ ნარუტოს მულტფილმს მაგრამ ადრე უყურებდი ბავშვობაში საკმაოდ დიდი ხნის წინ ხოდა მაქინა გამომდინარე ეხა გადავწყვიტე რომ გადმომეწერა მენახა ანუ როგორი თამაში იქნებოდა და რა ვიცი ნახოთ ეხა ერთად რამდენად კარგი იქნება ეს თამაში რომ გადავიღოთ ან გავაგრძელოთ აი მის გადახება. შევიდეთ ესე იგი აი აქ და ავირჩიოთ ახლა აი ეს ბრძოლა ხო ნუ აქ შეიძლება ასევე როგორც თქვენს მეგობარს შევრძოლოთ ასევე კომპიუტერს ებრძოლოთ აი ნახეთ ორი ადამიანის თამაში შეიძლება თურმე ეს არ ვიცოდი აქ ტრეინინგი არის და აქ თქვენი გუნდის გაკეთება, მაგრამ მოდი ახლა ჩვენ აი აქ შევიდეთ უშუალოდ. სერები არ ვიცი. მოდი ეს გავუტოვოთ არ გვიდა. და აჰა. აი როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრი პერსონაჟი არის ახლა ეს პირადად ჩემი, რომელსაც აი ძალები საერთოდ არ გააჩნია ახლა. ну винц уყურებთ ესე იგი მოთმის სამათ უკვე აღწერა აღარ დაჭirdებათ კეცოდინებათ ვინ ვინ არის აი ვინც არის ცემოთ მარჯვენა კუთხეში აწერია აი დაგვრდით ლეველი 1 რომ წერია მაგის ცემოთ სონ გოკუ შემდეგი არის ტრანქსი პიკოლო და ასე შემდეგ მოკლედ ну მეტესობა მე აღარ მახსოვს ფირადად აი ნახოთ აბა ეს უშუალოდ ნარუტოთი შეგიძლიათ იბრძოლოთ აი ამ მატჩში აქ სასკე და მოკლედ თითქმის ყველა პერსონაჟი არის ვინც კი გვხვდებათ ესე იგი მულტფილმში კაკაში ეს ნარუტოს შვილი ერთი წამი ეს ნარუტოს პერსონაჟი მაინტერესებს ახლა ხო ნუ მეგონა რომ ძველი ვერსიიდან იყო ნარუტო და არა ახლანდელი სერიებიდან რომელიც უკვე გაზრდილი არის ეს ნარუტო და ვინები თვირძოლო ახლა არც კი ვიცი მოკლედ ну მოდი კარგი რადგანაც ახლა ნარუტოს შევხვით იყოს მოდი პირველი პერსონაჟი იყოს ნარუტო ჩვენთვის აქ შეგიძლიათ ბრძოლის დროს გადაცვალოთ პერსონაჟები ჩემს თიმში მეორე იყოს დაუშვათ ეს არ მინდა იყოს აი ეს მაგალითად და ეს ნარუტოშვილი არ მინდა იყოს გოკუ. ну გოკუ საკმაოდ ძლიერი არის ეგ ვიცი. და ვინები იყვნენ ახლა ტრის სახით მოდი იყვნენ. აი ერთი იყოს ეს. ეს ვინ არის? მანკი ლაფი. ხო ნუ ესენი არ ვიცი. ეს ვინა? მოკლედ ესენი უმეტეს ვარ ვიცი. შემდეგი ამას როგორი თვალები აქვს ნახეთ. რომ ხელაზე აქვს დაკაჩული ეს თვალები. კაი. და შემდეგი აი ეს არ მომწონდა, ანუ ადრე რომ უყურებდი მულტფილმს, მაგრად არ მევასებოდა აი ეს ტიპი. და იყოს მოდი ეს. და ნახოთ აბა რა გამოგვია ამათან ბრძოლაში ხა. ესე იგი სამი რაუნდი არის და აი ამ სამი რაუნდის განმავლობაში
ნახოთ ესე იგი რა მოხდება. წესი რა და არც ვიცი ესე იგი. თამაში. ნახოთ აბა. იუში, იორგა. უდეგა ნარუტტე ბაიო. ეს ჩვენი ჯგუფი. იუში, იარუმო. ეს მტრების ჯგუფი. ნაშუბიან ახლა. აჰა. პირველი რაუნდი. ესე იგი რაღაცები ვიცი, თლად უძოდინარიც არა ვარ. მარა ეს როჩულა ბიჭო. საღო. აი ხომ და გავუკეთოთ ძალიან მაგარი რაღაც ამას. ხო ვერ გავუკეთე. დავაგვიანეთ რაღაც ეგეთი მოხდა. აკა აი რაღაცებს ვაკეთებ ნახეთ. ის არ უცებია ეგეთი ძალებით მოთამაში ნარუტოს. ნახე აი ჩრდილების დახმარებით. სადა კარგი რაღაცებს აკეთებს. აა ხის დარტყმა მინდოდა, მაგრამ ვერ მოვასარი და აი პერსონაჟი შევცვალა. და აი ეს უნდა გაჩვენოთ ახლა უჭრელი, სანამ შევცვიდე. და სად არის ახლა? უკან უნდა გადავიდე ახლა, მინდა რომ აი ეს ნარუტოს მელიები თუ რაც არის მოკლედ ეგენი გაჩვენოთ. უკან მინდა საერთოდ რა გადავიდე და უკან ვერ გადავდივარ. დამბრიჯავს ბიჭო ეხა ეს ვეჭველი. ჰაუ ტიპა რა მიქნა ნახეთ. მინდა ქალაქი დამანგრეულა. ვა პერსონაჟი შევიცვალე ბიჭო. ნარუტო მოძრა გონი თუ რაღაც ეგეთი. დამერხა დამერხა ეს რა. ох чеми сад гавიციე მიგლებავს ყველა ფერს მიგლებავს არა დიდი ხეთ ვერა და ეხა ვეჭალი მოგლა არა ბიჭო რა მომკლა დავა ფინიშე მოიგე აი მეორე რაუნდი შევიცვალოთ ეხა პერსონაჟი აჰა გოგო გავიცე მომანა შეიცვალა ისალები წავიცი ახლა წესიერად. ეს არ მაგარია რაღაცა. არა, მაც მოგყვია ახლა ნაკლები. აჰა, ნახეთ რა დაუკეთე ბიჭო. საღოლ. შეიძლება თავი პერსონაჟი. აა ისე ნარდო გაჩიტე. ია, წავედით უკან. ეს რა არის? ცეცხლი გაუში თუ რაღაც ეგეთი. ეს რა შინგანი. დაი, ეს მილიები მინდა ბიჭო რომ გამოვიყვანო როგორმე. შემეშალა ხო? სხვა რაღაცას დავაჭირე. აი სამი დავაჭირე, მაგრამ არა უშავს. კიდე შევიცვლი ხა პერსონაჟს არა უშავს. ისე ნარუტო გავხდები. ესე უშევა. ვა. აი წავაიც. ვერ გავიცი ბიჭო, დამერხა. ეშო. აუ, შენი რა მიქნა ტიპა. სო ნარუტო გავხდე. ეს რა. აუ ეგავაგეთ კიდია. ბიჭო ახალი დაწყებული მათემატიკიდან გამომდინარე ხა? ბიჭოლი მომგლავს. დრო გავიდა. აი დრო გავიდა, არა უშავს. ხოლო საფინალო ტური დაჩა. არა ბიჭო ეს საათ ძლიერი არის ტიპი. ეს რა არის? ვა, ეს რაღაც მაგარი რაღაც გავაკეთე ხა? აი ხა დავედაკოთ. ვერ მოვასარე მაინც.
აი ხო მოსა. რომ ხილაგი თავიცი რას ვაკეთებ, საკმაოდ ბევრი ხილაგები არის აქ. საჩხუბრად მოკლედ და ზოგიერთი არც კი ვიცი. აა ეს არის დაბლობა ბიჭო. როგორ დაუბლოკე? აი მეორედ კიდე. შევცვალოთ. ეხა ვეჭველი მოვიდეთ. გაუკეთოთ ამასაც რაღაც ძალა ეხა. დენი სარტყმამდე და დენი ვერ დავარტყი. აი არა, შოუ ჩავწიხლოთ. რა ჩავწიხლოთ ბიჭო, ესეც ძალიან მაგარი ვინმე არის. ხავშე ეხა. გამხინა თუ რამ იქნა ვერ გავიგე. გამხინა ბიჭო. მოკლა კიდე რა. რა დავითრიე. აი ბოლო ერთი ილეთი მინდა რომ გავუკეთე ეჭველი მოკლავ. თვითონ თუ არ მოკლავ სოვაში აღონთ კიდე დრო გავიდა. აა წავაგე ბიჭო. წავაგე. ნუ ეს რეიტინგი, ნუ ვინ უგეთესად იბრძოლა თუ რა არის ამ. სულ სამი ყოფილა. კაი, გავიდეთ ესე იგი აი ამ მაშინიდან. დავბრუნდით საიდან დავწყეთ. მოკლედ აი აქ დავასრულებ მეგობრებო დღევანდელ ვიდეოს, იმედი მაქვს მოგეწონათ და თუ ასე არის აუცილებლად დალაიქეთ, რათა გამოვიდეს ესე იგი შემდეგი ეპიზოდი თუ გიგინდათ აი ამ თამაშზე. და გაჩვენებთ ესე იგი story modes როგორ გამოიყურება. ვისთან გვიწევს ესე იგი ბრძოლა. და მოკლედ საკმაოდ ბევრი რამე არის ისეთი, რაც არ მინახავს მე პირადად ჯერჯერობით აი ამ თამაშში. და რა ვიცი თუ გიგინდათ რომ გავაგრძელო აი ამ თამაში story mode-ის გადაღება, ეს უბრალოდ ბრძოლა გაჩვენეთ ახლა. ჩემი აზრით საკმაოდ კარგიც გამოვიდა ალბათ, ნუ იმას თუ არ გავითვალისწინებთ რომ წავაგე. და ესე იგი აი აქედან დაგემშვიდობებით ბარემ და ლაიქით აუცილებლად ეს ვიდეო თუ გიგინდათ რომ გამოვიდეს შემდეგი ეპიზოდი. და გომიდარეთ თქვენი აზრი რომელი პერსონაჟი მოგეწონათ ყველაზე მეტად და რატომ? ბრძალებიდან გამომდინარე. და უცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი და აჭირეთ ზარის ნიშანს და დაელოდოთ ახალ ვიდეოს. დაგირუნდებით სულ მოგლე ხანში. ნახვამდის.